Maltis Republicași, საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის სამუშაო ვიზიტი დღეს Maltis prezidentan შეხვედრი დასრულდება. Delegația რომელსაც parlamentis თავმჯდომარე ხელმძღვანელობს მესამე დღეა. Maltaში ორ მხრივ შეხვედრებს მართავს. Discuții მთავარი თემა ევროკომისიის 12 რეკომენდაცია და საქართველოს მხრიდან ნაკისრი ვალდებულებების შესრულება. Malta საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას მხარს უჭერს. Თეონა მანაკაძე დეტალებით. Საქართველოს საპარლამენტო დელეგაციას Maltis Republicași ორ მხრივ შეხვედრები დღეს დილიდან აქვს უკვე ჩანიშნული. Შეხვედრები შედგება როგორც პარლამენტის დონეზე, ასევე ქვეყნის პრეზიდენტთან. Იმის გათვალისწინებით, რომ გუშინ Maltis Republicის პარლამენტის თავმჯდომარემ საქართველოს ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით დააფიქსირა მყარი და მტკიცე მხარდაჭერი პოზიციები, ქართულ დელეგაციას მოლოდინი აქვს იმის, რომ მსგავსი განწყობები და პოზიციები ექნება Maltis პრეზიდენტსაც. Ქართული დელეგაცია ხაზს უსვამს იმას, რომ Malta იქნება ერთ-ერთი აქტიური სახელმწიფო საქართველოსთვის ევროკავშირის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. Ჩვენ გუშინ უკვე მივიღეთ გაცხადებული მტკიცე პირობა პარლამენტის თავმჯდომარისგან და ანალოგიურად ჩვენი მიზანი არის, რომ დეტალურად ინფორმაცია მივაწოდოთ Maltis პრეზიდენტს, ასევე საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესა და წევრებს, რომელთანაც დღეს შეხვედრა გაიმართება, რაც შესაძლებელს გახდის, რომ ისინი დეტალურად იყვნენ ინფორმირებული იმ პროგრესზე, რომელიც საქართველომ მიაღწია ერთი წლის განმავლობაში 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებასთან მიმართებაში. Da, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ როგორც გუშინ მივიღეთ კიცებ ხარდაჭერა, ასევე დღესაც Maltis პრეზიდენტისგან იქნება გაცხადებული ის მყარი პოზიცია, რომელიც საქართველოს შემდგომ ევროინტეგრაციას შეუწყობს ხელს. Maltaში საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი მესამე დღე არის, რაც გრძელდება. Დღეს ვიზიტი დასრულდება ქვეყნის პრეზიდენტთან შეხვედრით. Ამის შემდეგ უკვე საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია სამუშაო ვიზიტს გააგრძელებს იტალიაში. Este o